რუსული კანონის წინააღმდეგ ხვალ საკონსტიტუციო სასამართლოში კიდევ ერთი სარჩელი შევა, ამჯერად არა სამთავრობო ორგანიზაციების ავტორობით. ორ კვირაში მსგავსი სარჩელის შეტანას გეგმავს ოპოზიცია, გუშინ კი საკონსტიტუციოს უკვე მიმართა პრეზიდენტმა. არა სამთავრობო სექტორში ვარაუდობენ, რომ ეს სამი სარჩელი შესაძლოა გაერთიანდეს და სასამართლომ ერთ საქმედ განიხილოს. ამ შემთხვევაში კი მასზე საკონსტიტუციოს პლენუმმა უნდა იმსჯელოს 9 მოსამართლის მონაწილეობით. ორგანიზაციების მოლოდინით საქმის განხილვას შესაძლოა წლები დასჭირდეს. ამიტომ მათი პირველი შუამდგომლობა იქნება, რომ განხილვის დასრულებამდე შეჩერდეს რუსული კანონის მოქმედება. სამოქალაქო სექტორის არგუმენტებია, რომ რუსული კანონი არღვევს საკონსტიტუციის მუხლებს, მათ შორის გაერთიანებისა და სიტყვის თავისუფლების, ასევე პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით კონსტიტუციურ უფლებებს. კონსტიტუციის 78 მუხლის დაარღვევაზე დავობს პრეზიდენტი, რაც ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციას გულისხმობს. სარჩელების მოპასუხე პარლამენტი იქნება, პროცესში ჩართვას გეგმავს სახალხო დამცველიც, თუმცა ჯერ ცნობია რა სტატუსით იქნება მოსარჩელე თუ მეგობრის სტატუსით მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოს. როდესაც თავის საგანი ერთი და არის ერთი და იგივე, ანუ პრეზიდენტის და არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ განსახილველი სარჩელის თავის საგანი არის ერთი და იგივე, საქმე ერთიანდება და ასეთ შემთხვევაში საქმე გადაეცემა პლენუმს. ანუ ორი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ორივე სამ სარჩელს, პრეზიდენტის, არასამთავრობო ორგანიზაციების და პარლამენტის წევრების სარჩელს განიხილავს პლენუმი. ამ კანონის გაუქმებაზე არის დამოკიდებული საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია. შესაბამისად, ასეთი მნიშვნელობის საქმე საკონსტიტუციო სასამართლოს არ განუხილავს და ეს არის ტესტი საკონსტიტუციო სასამართლოსთვის. სამწუხაროდ დღეს ქართული ოცნების გავლენა ძალიან დიდია საკონსტიტუციო სასამართლოზე და ამიტომ მე განსაკუთრებული ოპტიმიზმით ამ შემთხვევაში არ გამოვირჩევი, თუმცა სამართლებრივი თვალსაზრისით 9-ზე 9-ია, რომ ეს კანონი არაკონსტიტუციურია და ეს არ არის ჩვენი ბოლო ეტაპი. ჩვენ ვემზადებით ასევე სტრასბურგის სასამართლოსთვის, აუცილებელი არის შიდა რესურსების ამოწურვა და საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიმართვა, მათ შორის არის აისში და რესურსი, რომელიც აუცილებლად უნდა ამოვწუროთ, რომ გქონდეს საშუალება მივმართოთ უშუალოდ თუნდაც სტრასბურგის სასამართლოს ან სხვა საერთაშორისო ტრიბუნალს. 78 მუხლი ამოვწრო, ყველა ეს გიუწყება, უნდა გადადგას ნაბიჯი. იქიდან რა ხდება? ჩინოვნიკის განცხადება, თქვათ, გვინდა ევროკავშირის მაღალჩინოსნის განცხადება, რომ საფრთხე შეიძლება შეექმნას, ამან შეიძლება შეზრდოს სახელმწიფო სუვერენული უფლებები კანონმდებლობის წარმოებისა და მიღების საკითხებში. ამას თუ დაადგენს საკონსტიტუციო სასამართლო, მე მაშინ ყველა სახელმძღვანელოს დავხევ თუ აქამდე წამიკითხავს ამ საკითხებთან დაკავშირებით. რა სიტყვა სასამართლოსგან, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილების მიზანშეწონილობაში ამოთმოს? პოლიტიკური გადაწყვეტილების მიზანშეწონილობა არ შეიძლება შეამოწმოს საკონსტიტუციო სასამართლო. სად მოვალთნერე, რომ საკონსტიტუციო სასამართლო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიზანშეწონილობაში ამოთმოებს? ეჭვმება, რომ რომელიმე თავმოყარე იურისტმა და მოსამართლემ მიიღოს ასეთი გადაწყვეტილება.